მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუსთვის და ჩემ პირველი კითხვა იქნება 5 ივლისი და ის მოვლენები, რომელიც ამ თარიღს უკავშირდება თქვენთვის როგორც მოქალაქისთვის, მკვლევარისთვის, რა თარიღია ეს, რა ემოციებს იწვევს თქვენში და რა ნახეთ, რა დაგანახათ სახელმწიფომ აი ამ დღით. როგორც მოქალაქისთვის ძალიან ძიმე და ტრაგიკული დღე იყო. Პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჟურნალისტი დაშავდა, დაიღუპა ერთი ჟურნალისტი, შემდეგ უკვე ასევე იმიტომ რომ სახელმწიფომ აჩვენა ფაქტობრივად რომ არ აქვს ნება დაიცვას მისი ყველა მოქალაქე და ასევე დავინახეთ რომ რაღაც ჯგუფები ასე დადიოდნენ ქალაქში და ეძებდნენ ადამიანებს და ნადირობდნენ ამ ადამიანებზე, ხო? ანუ უსაფრთხოების განცდა ამ დროს უკვე ბევრ ჩვენ მოქალაქეს არ ჰქონდა. პირველად ჩემთვის ძალიან ძიმე იყო ასევე, იმიტომ რომ ჩემი მეგობარი დაშავდა თავისი პროფესიული საქმიანობის შესრულების დროს და ეს ჩემთვის ცალკე დამატებით კივნეული ამბავი იყო. ზოგჯერ ხო ხუმრობენ ხოლმე რომ ყველგან რუსეთს რატომ ხედავთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ნამდვილად დავინახე რუსული სცენარი, იმიტომ რომ ის თუნდაც ის სიტყვები, ლინგვისტურადაც ის სიტყვები, რასაც იყენებენ, რა ტერმინებსაც იყენებენ ამ დღეს და იქამდე დღეების განმავლობაში და წლების განმავლობაში, ხო? სუსტად მიყვება იმ ნარატივს, რაც რუსეთში ჩამოყალიბდა და საინტერესოა სწორედ ამ იდენტობის საკითხებს როგორ იყენებენ პოლიტიკური მანიპულაციისთვის და ზოგადად გეოპოლიტიკურ წილშიც რო განვიხილოთ ჩვენს რეგიონში ამ საკითხებით მანიპულირება როგორ ხდება, რატომ ხდება და რამისთვის რა მექანიზმი არსებობს. საბჭოთა კავშირი ამის ძალიან კარგი მაგალითი იყო და არის განსაკუთრებით სტალინის პერიოდს თუ ავიღებთ, როდესაც მოხდა კრიმინალიზაცია მაგალითად გეი ურთიერთობების და აი აქაც საინტერესო არის რომ როგორ გამოიყენა მაშინ სტალინმა ეს ყველაფერი, ხო? ეს ადამიანები აი მაგალითად ვინც ერთ-ერთი პირველი ჯგუფი რომელიც ამისთვის ამ ამბის გამო დააკავეს, ხო? ამ ადამიანებს მარტო ის კი არ დაბრალდათ რაღაც გარკვეულ სექსუალურ ურთიერთობაში იყვნენ ან ასე შემდეგ, ხო? ამ ადამიანებს დაბრალდათ ის რომ ისინი იყვნენ ბრიტანეთის აგენტები, ანუ იქ უკვე შეიქმნა ეს ნარატივი, რომ თუ ადამიანების გარკვეული ჯგუფი არის სხვა სექსუალური ორიენტაციის, ის აუცილებლად დაკავშირებული არის დასავლეთთან, აუცილებლად დაკავშირებული არის აი ამ სახელმწიფოს მტრობასთან და ასევე აი ამ აგენტობასთან. პუტინის რუსეთი არის ამის ძალიან კარგი მაგალითი. არა მარტო ლგბტ თემის გამოყენების, არამედ ზოგადად გენდერული იდენტობაზე როცა ვსაუბრობთ, ხო? მისი პრეზიდენტობა და დასაწყისთან არის ზოგადად აი ამაზე დაფუძნებული, ხო? მაგალითად როგორ მოვიდა, ხო? ის ჩეჩნეთის ომი მოიგო და შედარება იყო ყოველთვის ბორის ელცინთან, რომ აი ბორის ელცინი იყო სუსტი ლიდერი, დასავლეთზე დამოკიდებული, ჩეჩნეთის პირველი ომი დააგო, ლოთია და ასე შემდეგ და შემდეგ უკვე მოდის პუტინი აი ამ გამარჯვებულის იმიჯით და ამას ემატება, თუნდაც ის რომ არ სვამს, ჯიშობს ხო იქ ძიუდოში და ასე შემდეგ და მე ალბათ ყოველას გვახსოვს აი ეს მისი ტანზემოჩიშველი ფოტოები სხვადასხვა სივრცეში, ხო? და შემდეგ პოპ კულტურასაც რომ შევხედოთ, ხო? ეს ეგრეთ წოდებული ტრეშ კულტურა რაც არის, ხო? იქაც კლიპები იწერება ძალიან ბევრი, სადაც უბრალოდ ეს ქალები ოცნებობენ ისეთ შეყვარებულზე ან ქმარზე, როგორც პუტინი. ახლა ძალიან ბევრი მკვლევარი ამბობს, რომ კრემლის დაკვეთით, თუნდაც ეს კლიპებიც კი კრემლის დაკვეთით იყო გადაღებული, რომ ეს პუტინის იმიჯი ყველასთვის ყველასთან მიიღწია ამ პუტინის იმიჯს. და რაც შეეხება ლგბტ თემს თვითონ, ამ თემაზე აქცენტი უკვე 2012 წლის მერე იწყება, როდესაც პუტინი ბრუნდება როგორც პრეზიდენტი და ამას აქციები მთელი ქვეყნის მასშტაბით მოყვა და საკმაოდ ზედ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსვლები, რომელიც კი პუტინის რუსეთში მოხდა, თუმცა აი ამ პერიოდშია, ხო? როდესაც აპროტესტებენ აი ამ პოლიტიკურ ცვლილებებს და აი ამ დროს პუტინი იყენებს უკვე აი ამ თემას. თუმცა აქ საინტერესოა ლგბტ თემაზე როცა ვსაუბროთ, საინტერესო არის ეგრეთ წოდებული ტრადიციული ღირებულებები. აი ეს წამოიწია წინ უკვე აი ამ დროს და ეს ძალის ძალაუფლების კონსოლიდაციისთვის, აი ამ პუტინის აი ამ ახალი აღზევების თვის გამოიყენა ზუსტად აი ეს
ეგრეთ წოდებული ტრადიციული ღირებულებების თემა. პარალელურად ცხადია მიყვება LGBT თემის დისკრედიტაცია და ერთად არის გამოყენებული უკვე ორივე ეს, ხო? ტრადიციულ ღირებულებებს უკვე ხედავთ როგორც არ საერთაშორისო ურთიერთობებში გეოპოლიტიკურ როლის განსაზღვრაში, ხო? რუსეთმა, პუტინის რუსეთმა ზუსტად ეს თემა გამოიყენა და რას გულისხმობს ამაში, რომ რუსეთი არის აი ტრადიციული ღირებულებების დამცველი, რუსეთი არის ტრადიციული ოჯახის ტრადიციული და მორალური ღირებულებების დამცველი, არა მარტო რუსეთში მარტო, ხო, მსოფლიო მასშტაბით და ცხადია გეოპოლიტიკურად რუსეთს აი ესე განსაზღვრავს რუსეთის როლს. დასავლეთი რუსეთისთვის უკვე არის რუსეთშიც და პოსტსაბჭოთა სივრცეშიც აი ამაზე მუშაობს და არა მარტო რუსეთი, რომ დასავლეთის იმიჯს ქმნის როგორც ტრადიციების წინააღმდეგ, რელიგიის, ეკლესიის მართლმადიდებლობის განსაკუთრებით წინააღმდეგ მებრძოლ ქვეყნების ერთობას, ხო? ამას პლუს ემატება რა თქმა უნდა LGBT თემის საკითხიც, რომ აი დასავლეთში ამას იცავენ. ჩვენ საკითხი რაც აუცილებლად მინდა რომ თქვენთან ვისაუბროთ, ეს არის ის კავშირები, რომელიც ასევე ძალიან დიდ როლს თამაშობს თქვა ნებისმიერ გადაწყვეტილებაში, ხო? ეს შეიძლება ჩვენ გვევლინებოდეს როგორც ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალა თუნდაც ადამიანების გაერთიანების კონსოლიდირების და თქვა რაღაც კუთხით მართვის, ხო? მე ამ შემთხვევაში ეკლესიაზე მაქვს საუბარი და იმ შესაძლო გავლენებზე, პირდაპირ თუ ირიბ გავლენებზე, რომელსაც თქვა ასევე ჩვენ რუსეთის ეკლესიის მხრიდანაც თქვა გვისაუბრია, უსაუბრიათ გაგვიგიათ და ასე შემდეგ. თავად რუსეთში თქვა ეკლესიას როგორ ხედავთ ჩვენ, ვინ გვევლინება ამ შემთხვევაში კირილეს მეთაურობით და სწორედ ამ მიმართულებით დღეს ჩვენ საუბრობთ, თქვათ 5 ივლისის ამბები, ხო? რას აკეთებს იქაური ეკლესია, რა სტრატეგიით და თქვათ რა დამოკიდებულებით მოქმედებს იქ და თავისთავად უკვე საქართველოსში ცდილობს თუ არა რაღაც ტიპის გავლენები მოიპოვოს. მე მაგალითად დიდ განსხვავებას ხედავ ქართულ ეკლესიასა და რუსულ ეკლესიას შორის. იმიტომ რომ რუსული ეკლესია ისეთი ძალაუფლების მქონე არ არის და რუსეთის ეკლესია ჩემი აზრით უფრო არის კრემლის საშუალება, იყენებს მას. ერთ-ერთი საშუალება არის ვერ ექნება რუსეთის ეკლესიას თქვათ ამბიცია რომ რაღაც აი ამ მართვის პროცესში, ქვეყნის მართვის პროცესში ჩაერთოს ან მისი აზრი გაითვალისწინონ, იმიტომ რომ პუტინი ამას ასე არ დაუშვებს, ხო? განსხვავებას ხედავ ამაში, იმიტომ რომ საქართველოში რასაც ხედავთ ჩვენ, საქართველოს ეკლესია საპატრიარქოს მაინც აქვს სურვილი რომ რაღაცა პოლიტიკური აქტორიც იყოს, ხო? რაღაც გადაწყვეტილების მიღების პროცესში იყოს ჩართული, რაც ჩემი აზრით განსხვავება არის ზუსტად აი ამ ორ ეკლესიას შორის. მაგრამ საინტერესო არის ზუსტად ეს კავშირები, ხო? ერთის მხრივ საქართველოს რაღაც ესე ძლიერი დამოუკიდებელი აქტორი უნდა იყოს და მეორე მხრივ ჩემი აზრით ზუსტად რუსული გავლენები აქაც უნდა ნახოთ, ხო? ვიზიტები რუსეთში, პატრიარქის გამოსვლებს თუ დავაკვირდებით რაზე აქცენტი, ეს ყველაფერი ცხადია აჩენს ეჭვს რომ რუსეთის ეკლესიას აქვს გავლენა და ნუ აი ეს ბოლო მოვლენებით ცხადია ამას ჩემი აზრით ხატყობს, რომ ისევ დასავლეთის კრიტიკა და რუსეთს შეიძლება მადლობაც კი გადაუხადონ სხვადასხვა ამბის გამო, ხო? ეს მე მგონი პირდაპირ მიგვითითებს და როგორც უკვე ვთქვი, თუნდაც ის რა ტერმინებით საუბრობენ, ხო, ეს არ არის ქართულ წიაღში წარმოქმნილი ტერმინები, ყველაზე პოპულარული რო ვთქვათ ლიბერასტიცკი არ არის ქართული, ხო, რომელსაც აქტიურად იყენებენ. ესეც რუსეთიდან მოდის, შემდეგ ეს გაყვნილი ევროპა, სუვერენიტეტის დაკარგვა, უმცირესობის დიქტატურა, რომ აი უმცირესობა უმრავლესობას ავიწროებს, ისევ ევროპის და დასავლეთის დახმარებით, ეს ყველაფერი არის ზუსტად რუსული ნარატივი და რუსეთის გავლენა ცხადია. იუგინი ახსენეთ, მისი ქმედებები ახსენეთ, მისი მიმართულებები, იდეოლოგია, თვითონ ეს ფიგურა რას წარმოადგენს ამ მთლიანად რუსული პროპაგანდისტულ ვთქვათ ჯაჭვში? ვინ არის ეს ადამიანი და რამდენად არის ის საფრთხის შემცველი? დუგინის პიროვნება საკმაოდ საინტერესო და მე მგონი უკვე უნდა დავიწყოთ კვლევა იმ მიმართულებით, რატომ გახდა ესეთი აქტიური ბოლო პერიოდში დუგინი საქართველოსთან მიმართებაში, ხო? უცებ ხედავთ ალტიმპოს ეთერში, ასევე ხედავთ Facebook-ზე როგორ აქტიურად აზიარებს ქართული მუსიკიდან დაწყებული პოლიტიკური მოვლენები თან დაკავშირებულ თემებს, ხო? რაღაც ძალიან შეუყვარდით უცებ, ჩვენი ენა შეუყვარდა, რაღაც პატივს ცემს ჩვენს აი ამ ультраმემარჯვენე ჯგუფებს, რომლებიც იცავენ, ხო, ღირებულ ტრადიციულ ღირებულებებს და ეს არის ძალიან საინტერესო თემა, არ ვიცი. ძალიან დაუახლოვდა ლე
Levan Masadzes. Levan Masadzem ძალიან საინტერესო რამე თქვა, რომ აიო მე დაუმეგობრდი ამას, რომ საქართველოს აზრი შევაცვლევინო. Ну, ვინ არის დუგინი ალბათ ყველამ ვიცით, მაგრამ მაინც გაგახსენებთ, რომ ეს არის ультранаციონალისტი ფილოსოფოსი რუსი და ეს ევრაზიანისტური მოძრაობის დამფუძნებელი და მას როგორ იდეები აქვს, ხო? ის ამ ფიქრობს, რომ ევრაზიულ კონტინენტზე მთლიანად რუსეთი არის უდრატესი მნიშვნელოვანი ძირითადი აქტორი მორალური, სულიერი თუ პოლიტიკური მიმართულებით და აი ლიდერი უნდა იყოს მთლიან კონტინენტზე, ხო? და ჩვენთვის მნიშვნელოვანია მას როგორი დამოკიდებულება აქვს საქართველოს მიმართ და საქართველოს სუვერენიტეტის მიმართ, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანი არის ультрамემარჯვენე ჯგუფებისთვის, როდესაც ევროპას აკრიტიკებენ. Ну ეს ადამიანი ამბობს, რომ დეოკუპაცია არ უნდა მოხდეს, ხო? Da esaris mishnolvani tema razet savaraudot ai vasadzem tva ro me daumegobdi imitor es idebi shevatsnevia kho erti video chatre sadats ambos ro kio aris o natsionalisti Levan Masadzeo da rats sakartvelos ertianobao iso rakvia undao magramo maintso saintereso adamiani ariso da eso krel rusetmatso tvali unda adebnoso mis ai eset aktivrobas da nu mkhars uchers mas imitor ro es adamiani gonia mas mishnolvani aktori ikneba momavals unda gaxtes mishnolvani aktori momavalshi da აი თავისი წვლილი საქართველოს და ვასაძემ უნდა შეიტანონ აი ამ ტრადიციული ღირებულებების დაცვაში. ცოცავი ოკუპაცია არის ჩვენი ძალიან დიდი პრობლემა. პროპაგანდა, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით მოდის რუსეთის ფედერაციისგან, ესეც არის ასევე პრობლემა და ასევე არის დაფინანსების საკითხი, როგორც აი თქვენ თქვით, სწორედ ამ ультрамემარჯვენე ნაციონალისტური ჯგუფების, რომლებიც ხშირ შემთხვევაში შენიღბულები ამ თქვათ ტრადიციების ფასეულობების დაცვის კუთხით ჩადიან ძალიან ძიმე თქვათ დანაშაულებსაც გამოიხადა თქვათ ძალადობაში, შევიწროებაში, ხელშეშლაში და ასე შემდეგ. ამ საფრთხეებზე რეაგირება რა ფორმით შეიძლება მოხდეს? ალბათ ეს 5 ივლისის გავლენა არის, მაგრამ პირველ რიგში სახელმწიფოს უნდა კონდეს მსაუბარ, რომ ყველა მისი მოქალაქე დაიცვას. არ აქვს მნიშვნელობა არც სექსუალურ ორიენტაციას, არც გენდერულ იდენტობას, არც პროფესიას. ხო, უკვე ამასაც უნდა გავუსვათ ხაზი, რომ თურმე პროფესია შეიძლება გახდეს მიზეზი იმისთვის, რომ შენზე იძალადონ. კიდევ არა მარტო თავის მოქალაქეები, ხო? აქ ტურისტებსაც კი ექნებათ უკვე საფრთხე. ფიქრობ ხოლმე ჩემ მეგობრებს ურჩიო საქართველოში ჩამოსვლა თუ არა. რამდენად უსაფრთხო იქნება მათთვის ჩამოსვლა, ხო? და ბევრი ადამიანი ჩემ მიგვრის უბრალოდ აი ამას ამბობს, რომ აი როგორ გავრისკო და როგორ ვურჩიო ხა ვიღაც ჩემ თანამშრომელს იქნება ეს თუ მეგობარს თუ ნაცნობს, რომ ჩამოვიდეს საქართველოში, იმიტომ რომ კი ლამაზი ქვეყანა არის, მაგრამ აი ესეთი საფრთხე არის უკვე. Да, ну, მეორე მთავარი ამბავი საერთოდ დამნაშავები უნდა დაიჭიროს სახელმწიფომ, ხო? მე არ გულისხმობ ამ შემთხვევაში მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც იძალადა, ხო, ჟურნალისტებზე. ვსაუბრობ იმ ადამიანებზე, რომლებმაც პროვოცირება მოახდინეს, რომლებმაც დაუკვეთეს პირდაპირ აი ეს ძალათობა, ხო? ჩვენ ვიდეობით ვნახეთ და ეს მგონია ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც სახელმწიფოს უნდა მოთხო და რაც სახელმწიფომ უნდა გააკეთოს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა.